მოდი გავხსნათ მინიკუბის სათამაშოები. ეს არის გოგოსი, ეს არის ბიჭი. მანამდე ეს ვიდეო დალაიქე, მე გამომიწერე და დავიწყოთ. ერთი ბუშტი, ბურთი, მაგნიტი, სტიკერიც გვაქვს, სნექი და შესაგროვებელი სათამაშო. მინიკუბში აქვთ ბრენდირებული სათამაშოებიც, მაგრამ შეგიძლიათ რომ მოიგოთ ორიგინალი ლიცენზირებული სათამაშოებიც. ზოგი ამერიკიდან, ზოგი ჰოლანდიიდან, ზოგი ინგლისიდან. სტრესბოლია, არ გავხეთქო. შემდეგი მინიკუბი, მართლა რა ველური ვარ. მინიკუბს ქონია სერიული კოლექციები. მაგალითად Roblox-ის სათამაშოები და Disney-ის პერსონაჟები შეგიძლიათ რომ შეაგროვოთ. აუ, რა ჭკუალელია. ჩამოვსვათ. სნექი გავსინჯოთ, ხო? So cute. მივუსვათ ჩვენ მეგობრებს. <gasps> რა? What? აუ, ძალიან საყვარელია. 22 რიცხვიდან ექნებათ ძალიან კარგი ფასდაკლებები დიდ ყუთებზე სპარში და ორივე ყუთზე მაგნიტში. ამიტომ არ გამოგრჩეთ, გამოიწერეთ მინიკუბის ინსტაგრამი განსაკუთრებით და ტიკტოკი. არ მითხრა. ძმაკაცი ამოუვიდა. ხა მარტო აღარ იქნება. და ბოლო სათამაშო გოგოებიდან ეს მე ვიქნები ამდენ ორ ცხრობილოდს რო შევჭამ მერე. ძალიან საყვარელია. მაგრამ ჩემი ფავორიტი ეს ორია. ბიჭების სათამაშოებიც თითქმის იგივეა. სტიკერი, ბუშტი. <gasps> ფეხბურთის ბურთი. ასობგერა ჯ და ორ წყობილა. ეს რა არის? რაღაცა დავინტრიგდი ძალიან. ასაწყობია. ესეთი ასაწყობი სათამაშო ამოგვივიდა. ეს დაკუნდული ქალბატონი მინდა მე. მოდით ჩემთან გამეხმარეთ აწყობაში. მეხანძრე გვყავს აქ. <gasps> დაკუნთული გოგო ამომივიდა. ეს მე სნექების დაგემოვნებას რო აღარ ვიღებდე. <laughs> შემდეგი ვნახოთ. ტოპიანი კაცი. პიუ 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 პიუ. ეს ორი ერთად მოძრაობს. ესეთი სათამაშოები თუ მოგწონთ, მინიკუბი გამოიწერეთ ინსტაგრამზე.